მერაბ მამარდაშვილი ამბობდა ამას, რომ მიტინგზე არ არის აზროვნების პროცესი. მიტინგზე არის ემოციის პროცესი. მიტინგზე არის ხალხი, რომელიც ემოციურად ყვირის რაღაცას და რაც წინასწარ მოთხოვნები ჩამოწერილია მიზანი განსაზღვრულია იმისთვის იბრძვის. მაგრამ მიტინგზე ინტელექტუალური საუბრების დრო ხო არ არის. არც საშუალება არ არის. მიტინგზე როგორც თუ შენ მიხვალ აზრის ჩამოუყალიბებლად, ნებისმიერი მიტინგი გახდება ბრბო. როგორც ეს გახდა და ჩვენ ამის დანახვა არ გვინდა. ჩვენ გონია რომ ვიღაცა 500 კაცი როზის ის ხოცებს დაამხობს და მე საერთოდ არ ჯერა ეს. ამ წუთას მორალი, რომელიც რუსთაველის გამზრდელ ტრიალებს არის არასწორი, არის ცილისწამებლური, შეურაცხყოფელი და ძირითადად ქოცური. იმიტომ რომ ჩემი აზრით ქოცები მართავენ ამ პროცესს. როგორც დაიტოვეს მართავენ ქოცები და ხალხს გონია რომ ოპოზიციური ჯგუფია. როგორც სხვადასხვა პარტიებს მართავენ ქოცები. ზუსტად ასე მთელ ამ პროცესს ახლა ქოცები მართავენ. ჩვენ ამის დანახვა არ გვინდა და მანამდე რაღაც შედეგობრივი არგუმენტი ხომ უნდა გქონდეს ამ. რა მეტი რა უნდა იყოს არგუმენტი შეხედეთ 10 ჯერ შემცირდა რაოდენობა ნახევარ წელიწადში. ნორმალური ხალხი გარბის აქციიდან მეტი რა შედეგი უნდა გქონდეს. თქვენ აი ამ უაზრობას, რომელიც რუსთაველზე ტრიალებს, წარმოვაჩენთ როგორც აზრს, აჩვენებთ საზოგადოებას და ატყუებთ მთელ ქვეყანას. თითქოს ეს მართლა ხდება ქვეყანაში და ხალხი თავისი ცხოვრებით ცხოვრობს. აქციის ორგანიზატორებმა ყველაფერი იქნეს იმისთვის, რომ დედაუტირეს აქციებს. გულწრფელ ხალხს, რომელსაც მართლა უნდა რაღაცის შეცვლა, ყველაფერი გაუკეთეს იმისთვის, რომ უტყდებოდეს აქციაზე გამოსვლა.